დირექტორი სოფიო ვერძეული არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით სოფო, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. აუცილებლად საუბარს დავიწყებთ Amnesty International-ის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშით, სადაც ძალიან კრიტიკული და ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები არის, ასე ვთქვათ, გაჟღერებული საქართველოს ხელისუფლების მიმართ რეფორმა მართსაჯულების სექტორში ახალი მთავრობის ნომერ პირველი პრიორიტეტი უნდა იყოს და გახდეს. ასევე ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობა თემილვან მაჩალი კაშულის საქმე, აფგან მუხთარლის საქმე და სერიოზული პრობლემები სამართალ დამცველების მიერ ჩადენილი კალონდარღვევების გამოუძიებლობის კუთხით და ასევე ორგანიზაცია თავის მოხსენებაში მიუთითებს, რომ დამოუკიდებელი საქანმოძიებო მექანიზმის ის ვარიანტი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას აქვს წარდგენილი, არ არის რეალურად ეფექტური. რა შეიძლება მოგვიტანოს ამ რეკომენდაციებმა, მათმა არ შესრულებამ საერთაშორისო ასპარეზზე? შეიძლება თუ არა ქვეყნის იმიჯს შეექმნა სერიოზული პრობლემები? მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები დასახელდა Amnesty International-ის განცხადებაში. ფაქტობრივად ამ განცხადებითაც დასტურდება და კიდევ ერთხელ ხდება ხაზგასმა იმ ფუნდამენტური სისტემური გამოწვევების, რომელიც სისხლის სამართლის მართლმსაჯულების სფეროს აქვს ქვეყანაში. ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ, რომ სამართალდამცავ ორგანოებს, ისევე როგორც სასამართლო სისტემას, ჭირდება ძირეული და ხელშესახებ რეფორმები. მიუხედავად იმისა, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ჩვენ ნახეთ რეფორმის სხვადასხვა ეტაპი, როგორც სასამართლოში, ასევე პროკურატურაში თუ შინაგან საქმეთა სამინისტროში, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ და ვფიქრობ მარტივად შევთანხმდებით, მით უმეტეს ეს განცხადებაც Amnesty International-ის ამაზე მიუთითებს, რომ რეალურად ამ რეფორმებმა მთავარი შედეგი ვერ მოიტანა. და ეს მთავარი შედეგი იყო ის, რომ ჩვენ გვჭირდებოდა შეგვექმნა სრულად დეპოლიტიზირებული სისხლის სამართლის მართლმსაჯულების სისტემა და ამაში ვგულისხმობ პირველ რიგში პროკურატურის სისტემას, უსაფრთხოების სექტორს და შინაგან საქმეთა სამინისტროს. ვერ მივიღეთ რეალური მექანიზმები და ეფექტური მექანიზმები დაუსჯელობის პრობლემის დასაძლევად და ჯერ კიდევ ჩანს მათ შორის სარალიძის საქმე, მაჩალიკაშვილის საქმე, დემურსტურვა საქმე, აქ თქვენ ბევრი საქმე ახსენეთ. ბოლო წლების შემთხვევებით საკმარისია იმის დასადასტურებლად, რომ როდესაც არსებობს პოლიტიკური ინტერესი ან სხვა მოტივაცია საქმეში, პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება, რომ ამ საქმეზე გამოძიება მივიდეს ბოლომდე და საქმეზე დადგინდეს ჭეშმარიტება. ასევე ვერ მივიღეთ ამ რეფორმების მიუხედავად დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა და საზოგადოებას არ აქვს განცდა, რომ მე არ ლაპარაკობ მარტივ რიგით საქმეებზე, სადაც შესაძლებელია, რომ იყოს მოქალაქეებისთვის მისაღების შედეგი დგებოდეს, მაგრამ ზოგადად საზოგადოებას არ აქვს განცდა, რომ იმ საქმეებში, სადაც სხვადასხვა ტიპის ინტერესი არსებობს, იქნება ეს ბიზნეს ინტერესი, გავლენიანი ჯგუფების ინტერესი თუ პოლიტიკური ინტერესი, ამ საქმეებში სასამართლო იქნება სამართლიანი და იქნება დამოუკიდებელი. და როცა ამაზე ვლაპარაკობთ, რომ სისხლის სამართლის მართლმსაჯულების სისტემაში, უსაფრთხოების სექტორში, სასამართლო სისტემაში არის ამ ტიპის ფუნდამენტური გამოწვევები და ეს გამოწვევები უკვე ხელშესახებად სხვადასხვა საქმეებში ჩანს, ამით აი სწორედ აქედან მივდივართ ჩვენ კონკრეტული პირების პოლიტიკურ პასუხისგებლობამდე, რაზეც წინა გამომსვლელებიც საუბრობდნენ. რა თქმა უნდა, ამ სიტუაციაში მათ შორის არის თუ არა იუსტიციის მინისტრი თეატრ ლუკიანი, რომელზეც არასამთავრობო სექტორი თანხდება, რომ უნდა გადადგეს. თუ ის დარჩა მთავრობის შემადგენლობაში, ამ პრობლემებს აქვს თუ არა რეალურად მოგვარების პერსპექტივა, რომელზეც Amnesty International-ის ანგარიში და არა მხოლოდ ამ ანგარიში, ძალიან პროსტორად ამ მოხსენებაში ძალიან ხშირად არის საუბარი თქვენი და სხვა ორგანიზაციების მხრიდან, მედიის მხრიდან და ასე შემდეგ. სწორედ ამის თქმა მინდოდა. ჩვენ ვხედავთ სამთავრობო ცვლილებების პროცესს და ვხედავთ და უკვე პირველად ინფორმაცია არის ასეთი, რომ სავარაუდოდ იუსტიციის მინისტრი შეინარჩუნებს პოსტს მომავალ სამთავრობო კაბინეტშიც. ჩემთვის სხვათა შორის ძალიან საყურადღებო იყო ისიც, რომ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი პირველივე დღეს, როდესაც გამოვიდა მედიის წინაშე განცხადებით, მან ისაუბრა ეკონომიკურ პრობლემებზე, ისაუბრა სამთავრობის შეკვეცის იდეაზე
და ალბათ სამთავრობო ხარჯების შემცირების იდეაზე, თუმცა მას არ უხსენებია საერთოდ მარცხაჯულების სისტემა, როგორც გამოწვევა ახალი სამთავრობო გუნდისთვის, ასევე არ უხსენებია სამართალდამცავი ორგანოების ფუნდამენტური რეფორმის საჭიროება, რაც მათ შორის არის ჩვენთვის მესიჯი, ხედავს თუ არა ახალი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და მომავალი სამთავრობო გუნდი ამ სისტემებში პრობლემას და ასახელებს თუ არა ამ სისტემებს მათ აბსოლუტურ პრიორიტეტად, რაზეც Amnesty International-ი საუბრობდა. ჩემი აზრით ის, რომ პრემიერ-მინისტრი ამაზე ღიად პირველივე განცხადებაში არ საუბრობდა, სავარაუდოდ ნიშნავს იმას, რომ მას და მის გუნდს ასევე არ აქვს პრობლემა და შეკითხვები იუსტიციის მინისტრთან და იმ საქმიანობასთან, რომელიც გასული წლების განმავლობაში ამ სამინისტრომ გაწია. ჩვენ ვაპარაკობდით ფუნდამენტურ პრობლემებზე სხვადასხვა ორგანოებში. ეს სისტემები არის სწორედ ის სისტემები, სადაც რეფორმირება იყო იუსტიციის სამინისტროს პასუხისგებლობის ქვეშ და ბევრი წლის განმავლობაში სამინისტრო უძღვებოდა სწორედ ამ სფეროებში რეფორმირებას და არათანმიმდევრული დაგვიანებული ნაბიჯების გამო მივიღეთ ის სერიოზული კრიზისი, რომელიც ამ სისტემებში არსებობს და ნდობის პრობლემა. ძალიან საინტერესო იქნება ამ ხარვეზებს, რომელზეც თქვენ და არა მხოლოდ თქვენ საუბრობთ და ზოგადად ამ სფეროში დაგროვილ პრობლემებს, როგორ შეხედავს ახალი პრემიერობის კანდიდატი მამუკა ბახტაძე, ესეც ალბათ მისი წინა სამუშაო დაწყების მუშაობის ერთ-ერთი ტესტი იქნება, თუ როგორი მიდგომებს უნდა ველოდოთ ჩვენ მთავრობის მხრიდან მარცხაჯულების სექტორში და ზოგადად ამ მიმართულებით არსებული პრობლემების. მოსაკვარებლად, მადლობა მინდა უთხრა სოფო ვერძე. სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ჩანს ხედვა. მადლობა სოფო ვერძე, UCMC-ის მარცხაჯულების და დემოკრატიის პროგრამების.